მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ნატალიკო ჩვენი თანაწამყვანი გახდა დღეს. დიახარ, დასანატრებული ვარ და ვერ უშვებ აგერ გვიმყარებს გვერდს. ასე დაგიბრუნდით ისევ შუადღემ შვიდობისა, ისევ ბედნიერი და ლამაზი ახალი წელი უნდა გისურვოთ თქვენ და ბუნებრივია დღეს რაღაც ხელოვნებაში კარგად გადასარევი ჩაფულები ოლეგ წიმჩენკოს თემას ვაგრძელებთ, რაც საკვირველია და ჩვენი ჟურნალისტი ნინი ნაცვლიშვილმა ბუნებრივია ამ წარმატების გზაზე ძალიან ბევრი რამ გაიგო და ახლა ჩვენც უნდა გავიქოთ. ალბათ რა მისლამოსო უნდა ისევ რა უნდა გააკეთოთ. ნექტო ღირს გაგზელება კიდე ხატის ჩემ პირველი გამოფენები იყო თელავში. იქ პირველად გავიდა ჩემი სურათი. პირველად იყიდა არჩილ დარჩია მახსოვს რა დამავიწყდება. მე არც ფასილი სოდია 200 მეტი თუ 300 არ მახსოვს. მაშინ кай ფული იყო და вот я ведь беднери ვიყავ, ведь რა თქმა უნდა, там коллекцияში იქნება. '87-88 იმ ძიმე პერიოდში ჩვენ მქონდა მე მგონი ყველაზე ბედნიერი დღეები, მქვია რომ პირველი გამოფენები საზარგაროდ. მაშინ პერესტროიკა დაიწყო და აღრევლობა რა იყო, ძალიან დიდი ინტერესი გაჩნდა საერთოდ საბჭოთა კავშირის ხელოვნებასთან რა ხდება, აინტერესებდა დასავლეთში. კურატორები ჩამოდიოდნენ, ძალიან სერიოზული გალერისტები, ჩვენთან მოდიოდნენ მარჯანიშვილის სახელოსნოში, მახსოვს სანახაოდ, იმიტომ ისინი რომ იქ კეთდება რაღაცა რაც არ ხდება არსად ქალაქში. მოდიოდნენ, იყვნენ შოქში, იმიტომ რომ ხდებოდნენ ამ სამი სამზე ტილოებს, უზარმაზარ ტილოებს, როგორ ხატავენ ეს ბიჭები, რა ხელა თან მოწონდა, თან ხდებოდნენ ამ პირობებში როგორ ახერხებენ. პარადოქსია, ჩვენ უფასო ქონდა საღებავი მარჯანიშვილის თეატრიდან. იქ სპექტაკლს აბარებდნენ, უამრავი საღებავი რჩებოდა და ჩვენ გვაძლებდნენ. შეიძლება კარგად იქნება ხატვა, მაგრამ ფანტაზია არ ქონდეს გახსნილი და ვერაფერი ვერ გააკეთო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი кай მხატვარი ვიცი, ვისაც საერთოდ ვერ აზროვნებენ. აი არ შეუძლიათ, აი ხელოვნებასთან კავშირი არ აქვს არანაირად. აი ძალიან кай ოსტატები, кай ხელოსნები, ისე ვთქვა, ხო? იმიტომ რაოდენი ჩემს სტუდენტებს სურო, მე რა უნდა გასწავლოთ ახლა მე მაგალითებზე კი გასწავლი. იმდენი მაგალითია გარშემო, ჩიქიდან უფრო მეც ისწავლი, იმიტომ ეგარი ვიზუალური ხელოვნება, ხო? ეს უნდა ნახო. ეგარ არის მართო მოყოლა. მოყოლა კი მოგიყვებით ბევრ რაღაცას, მაგრამ შენ შეგეხოს ეს. ნინი ნაცვლიშვილს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. და ოლექს კიდე რეспекტს ძალიან მიყვარს ეს ხვატარი, აი ძალიან. და ვის არ უყვარს? ხო. რუსა და უშილთან ერთად დაგიბრუნდით სამზარეულოდან და სანამ გაჩვენებთ რა ეტაპზეა ჩვენი ნამცხვარი, ცოტა დრომი და გავწევი, ხო? დრომი და გავწევი. ეხლა რატო არის წიწები ამას? მოდი ცოტა მე რა გავაკეთეთ, მოდი თქვა და რატო მე ვიტყვი ამ ყველაფერს. მოკეთ გავაკეთეთ მანდარინის ნამცხვარი, ნიგვზით, კიშმიშით, მანდარინით, რა თქმა უნდა. გრამაჟებს ყველაფერს ნახავთ ჩვენს Facebook გვერდზე აუცილებლად. ძალიან მარტივია სხვათა შორის. თვითონ ამცხარი არ ვიცი მოისწრება თუ არა ხა აქ ჩვენება, მაგრამ გამოდის მუქი, შავი და ძალიან მიდოდა რომ გამეფორმებინა ამითი დარიჩინით ეს ჩირები გავაკეთე მე თვითონ მანდარინის და პორტოხლის შავი. თვითონ შექმენი? ჩიჩა და კოწახური და მოკეთ რაღაც საახალწლო ნამცხვარი გამოდიოდა და თან მე შაქრის ფხვნილს თუ მოაყრი თოვლივით დაედება შემოთან. გადასარევ ეხა მე გეტყვი სიმართლეს რა ხდება. ძირითადად ტელევიზიაში ესე ხდება ხოლმე რომ ჩვენ ვიწყებ მზადებას და ერთი გამოცხარი ნამცხვარი ვითომ გამოვაცხეთ სულ ყოველთვის გვაქვს და რუსომ დღეს ყველაფერი ცოცხლად გააკეთა პატიოსნად, ასე რომ ცხობას დროუნდან ცოტა ნახევარი საათი, ამიტომ ვერ მოესწრო, მაგრამ მე გაჩვენებთ ეხლა პროცესს. მოდი. ეხლა გაჩვენებთ პროცესს, როგორ
ცხვება აქ ის მოიწონეთ ჩვენ კამერაში და რუსო აი აქედა რამდენი ხანი ჭირდება აი ესე ნატურალურად ხდება ჩვენთან ეს ყველაფერი უკვე კარგად გამოიყურება თუ კიდე გამოვიღოთ არა იცი რა მოდი ბარემ გამოცხოს და მერე გამოვიღოთ და მერე ხა როა ჩავარდეს ჯობია რომ მალე ოჩა ხაში ჩავარდება აბა რა რასამბო რუსო ძალიან დიდი მადლობა შენ ჩვენთან სტუმრობისთვის და იმისთვის რომ აი ესე ყველაფერი ცოცხლად პირდაპირ ეთერში გააკეთე და გამზადებული დუბლიორიც არ მოხვენინდენ. და თავარია, ნუ გამისწავლა როგორ იჭრება ნიგოზი. Ну, кайсат გამოადგება ახალზე. როგორ ამოდის ცილა, კი, კენვუდით. კარგით, გადავიდეთ მოდი ახლა ჩვენ. მოდით, მოდით. თანაწამყვანებთან, რუსოს მადლობა კიდევ ერთხელ და რუსო მადლობა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი. نيكოლოზ, მოდი. მოდი. ძალიან დავემშვიდობები ჩვენ სტუმრებს, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს არაჩვეულებრივ მუსიკოსებს, პრობლემაც კი ბატონო. დაატკბეს და დაატფეს ჩვენი დღევანდელი არა, თან რაღაცნაირი ეთერი გამოვიდა. დაიგეი ნახე, ნამცვარიც კი იყო, ყველაფერი ექსპორტი იყო დღეს. აი ესეც ხონდა ხოს მაყურებო, მას დავარცხნილი რო ჩანს. ეს კი არ არის. რელი? ესე ხო არ წავა შენი აზრით. არავითარ შემთხვევაში, რა, რა იყო მაკო ეს, რა ის, რა იგი ქველური გამოშვი. არა და მე მიყვარს ყველაფერი ექსპორტ დაუგეგმავი, გადასარელი, აი ეს ცოცხლად რომ მიდის. დაუგეგმავი, რაც მიყვარს, მაგას ყველაფერი არა. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, ისაც რომ მიყავით ჩვენთან ერთად. მოეც ძალიან ძალიან. ოდგმით შენგენაც. ჩვენს გვიყვარხარ ახლა შევეჯიბროთ და მაშინ ერთმანეთს დაარჩილა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. რო იყავით ჩვენთან ერთად. და მივესალმოთ გიორგი გიგაშვილს. რა თქმა უნდა, მივესალმოთ დაგვიანებულ სტუმარს, მივესალმოთ. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და გიცხოს მაინც მოასწარეთ. ხვალამდე. Sadr bukhshit laribikri kamidatsebs suvukhtida vitunts meshen mokhveviva savaseshvi siamita vitunts meshen mokhveviva savaseshvi si Ui